იცით თუ არა ვინ არის ოჯახი, რომელსაც უკავშირდება შეთქმულების თეორიების უდიდესი ნაწილი. ისინი განაგებენ მსოფლიო ეკონომიკას, ირჩევენ პრეზიდენტებს, იწყებენ და აფინანსებენ ომებს, განანკულისებს მიღმა, თუმცა აკონტროლებენ მსოფლიოს უმსხვილეს მოვლენებს. ამასთან ფაქტობრივად აქვთ შეუძლებლად დასათვლელი სიმდიდრე. წარმოდგენა რომ გქონდეთ, მთელი მათი ქონება რომ გაიყოს მსოფლიოს მოსახლეობაზე, ყველა ადამიანი შეძლებს როგორც საცხოვრებელი სახლის შეძენას, ასევე საკვებით უზრუნველყოფას. დღესდღეობით კი ისინი აკონტროლებენ ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალურ სარეზერვო სისტემას, ძვირფასი მეტალების ბირჟას, ნავთობ კომპანიებსა და სხვა მრავალ სისტემას. მე-19 საუკუნის დასაწყისი, ლონდონი. ეს ის პერიოდია, როდესაც ევროპა ამოსუნთქვას იწყებდა ნაპოლეონის დამანგრეველი ომების შემდეგ. სწორედ ამ დროს ფრანკფურტის ებრაულ კვარტალში ერთ პატარა მოგრძალებულ სახლში ცხოვრება დაიწყო ოჯახმა, რომელიც მომდევნო 10 წლეულებში მსოფლიო ისტორიის მიმდინარეობას შეცვლის. და მეტიც, ჩვენ დრომდე გააკონტროლებენ უმნიშვნელოვანეს მოვლენებს. მას შემდეგ, რაც მაიერ ამშელ როტშილდმა ნაპოლეონის დაცემის ამბავი გაიგო, მან მხოლოდ ოცნება კი არ დაიწყო გამდიდრებაზე, არამედ საიდუმლო გზების პოვნა იმისთვის, რომ მისი ოჯახი გამხდარიყო გლობალური კაპიტალის მთავარი არქიტექტორი. მაშინ, როდესაც მისი ვაჟები გაემგზავრნენ ლონდონში, პარიზსა და ვენეციაში, ისინი გახდნენ არა უბრალო ბანკირები, არამედ ლეგენდები. მათი ცხოვრება, რომელიც სავსე იყო საფრთხით, საიდუმლო გარიგებებით, უხეში გადაწყვეტილებებით, მჭიდროდ გადაიკვეთა მეფეების ცხოვრებასთან, რევოლუციებთან და მსოფლიო კონფლიქტებთან. გამარჯობა, მე ვარ ანა და დღეს მოგიყვებით თუ როგორ გახდნენ როტშილდები საიდუმლო ქსელებისა და სარისკო სესხების გამოყენებით მსოფლიოს მმართველები და რაც ყველაზე საინტერესოა, რა იმალება ოჯახური ლეგენდის უკან და რას არ გვიყვებიან ხშირად. იმისთვის, რომ გავიგოთ როგორ იქცნენ როტშილდები მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ოჯახად, უნდა დავიწყოთ სულ თავიდან. იქიდან, როდესაც მათ არ ჰქონდათ არც ძალაუფლება და არც უზარმაზარი კაპიტალი. იყო მხოლოდ ვიწრო ჩიხი, ფრანკფურტის ებრაულ გეტოში და ბიჭი, რომელმაც ადრევე გაიაზრა ერთი რაღაც. მთელი ძალაუფლება ჰქონდათ არა მხოლოდ მეფეებს, არამედ იმათ, ვინც მათ ფულს აძლევდა. 1754 წელს ფრანკფურტში დაიბადა მაიერ ამშელ როტშილდი. გაიზარდა იუდენგასეში, ებრაულ კვარტალში, რომელიც ცალკე მყოფ დახურულ სამყაროს გავდა, რადგან იმ პერიოდში ებრაელებს თავისუფლად გადაადგილება ეკრძალებოდათ, ისევე როგორც მიწისფლობა და დასაქმება არაერთ პოზიციაზე. ღამღამობით გეტოს კარი იხურებოდა და მოსახლეობა იზოლაციაში ექცეოდა და ზუსტად ამ ადგილას ცხოვრებას იწყებს ოჯახიც, რომელზეც 200 წელში იტყვიან, რომ ისინი არიან სამყაროს ფულის მფლობელები. მათი გვარის წარმომავლობასაც საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს. როტშილდი დაერქვათ სახლზე, ზოგი წყაროს მიხედვით კი მაღაზიაზე არსებული წითელი ნიშნულის გამო. იმ დროს სახლებს არ ჰქონდა ნომრები და ადამიანები სიმბოლოებით ორიენტირდებოდნენ. გერმანულად როტშილდი წითელ ფარს ნიშნავდა და ოჯახსაც ამ სახელით მოიხსენიებდნენ. ასეთ რთულ პირობებში ცხოვრებიდან გამომდინარე, მაიერი კარგად ხვდებოდა, რომ ჩვეულებრივი წესებით წინ ვერ წავიდოდა. 1756 წელს, მაშინ როდესაც ბიჭი 12 წლის იყო, მამამ თავის პარტნიორთან, იაკობ ოპენჰეიმერთან ბანკში სტაჟირებაზე გაგზავნა, სადაც ის დაეუფლა ფინანსებს, გაეცნო უცხოურ მონეტებს, ისწავლა როგორ უნდა გაერჩია ყალბი ფული ნამდვილისგან და როგორ უნდა განესაზღვრა ვალუტის გადაცვლის ხელსაყრელი კურსი. აქედან 4 წელში მაიერს მშობლები გარდაეცვლება და ის სახლში დაბრუნდება. დაიწყებს მონეტების, ანტიკვარიატისა და იშვიათი კოლექციების გაყიდვას. და ეს მნიშვნელოვანი მომენტია, რადგან სწორედ საკოლექციო მონეტების დახმარებით ის გაიცნობს ევროპის უმდიდრეს ადამიანებს. ერთი შეხედვით ის წვრილი ვაჭარი იყო, თუმცა რეალურად მას საშუალება ეძლეოდა ელიტის შესწავლის. აანალიზებდა როგორ ხარჯავდნენ თანხას, როგორ იღებდნენ გადაწყვეტილებებს და ხვდებოდა იმას, რომ მიუხედავად იმისა, რომ მეფეებს შეუძლიათ ჰყავდეთ ჯარი და ჰქონდეთ ძალაუფლება, მათ მაინც მუდმივად სჭირდებათ ერთი უმნიშვნელოვანესი რაღაც – ფული. შესაბამისად, ის, ვინც აკონტროლებს კრედიტებს, აკონტროლებს იმაზე მეც, ვიდრე ეს ერთი შეხედვით ჩანს. და აქ იწყება ყველაზე საინტერესო ეპიზოდი. მაიერი გაიცნობს გერმანელ პრინც ვილჰემ მეცხრეს, რომელიც იმ პერიოდში ევროპის ერთ-ერთ უმდიდრეს ადამიანად ითვლებოდა. და სწორედ ეს გაცნობა გახდება როტშილდებისთვის საშვი, რათა ისინი ჩაებან დიდ სერიოზულ თამაშში. თავდაპირველად როტშილდი უბრალოდ ფინანსებსა და ინვესტიციებში ეხმარებოდა მას. თუმცა ეტაპობრივად მათ შორის გაჩნდა ნდობა და ის თუ რამხელა ძალა აქვს ნდობას, წინა ვიდეოდან ძალიან კარგად ვიცით. ხო და აქაც მომავალში სწორედ ნდობა მოუტანს ოჯახს არა მხოლოდ მილიონებს, არამედ უდიდეს გავლენასაც. რამდენიმე წელში პატარა მაღაზია მან მომგებიან ფინანსურ ბიზნესად გადააქცია. გასცემდა სესხებს, ცვლილდა ვალუტებს, მდიდარ არისტოკრატებს ეხმარებოდა თანხის შენახვასა და გადატანაში. ვილჰემ მეცხრესთან მუშაობამ კი გზა გაუკვალა ყველა გავლენიან პირთან.
ახლა უკვე როჩილდის გავლით გადიოდა მსხვილი თანხები, სახელმწიფო გადარიცხვები და ტრანზაქციები. მაიერს ჰქონდა ერთი გამორჩეული თვისება, რომელიც მომავალში მთელი დინასტიის საფირმო სტილად იქცა. ის არასდროს არ ფიქრობდა როგორც ჩვეულებრივი ვაჭარი, არამედ აზროვნებდა როგორც სტრატეგი. მაშინ, როდესაც სხვა მდიდარი ადამიანები სასახლეებს აშენებდნენ, ის კონტაქტებსა და კავშირებს ამღარებდა. მაშინ, როდესაც ხობი ფულს აგროვებდნენ, ის სისტემას გონივრულად და აუჩქარებლად ქმნიდა. რაც მთავარია, ის ზუსტად ხვდებოდა იმას, რომ ერთ ოჯახს შეეძლო გამხდარიყო იმაზე ძლიერი, ვიდრე მთელი სახელმწიფო იქნებოდა. ამისთვის კი მთავარი იყო ყველა ოჯახის წევრს ემოქმედა ისე, როგორც ერთ მექანიზმს. ერთ ადამიანს ნამდვილად შეეძლო წარმატებული ბანკის შექმნა, თუმცა ნამდვილ იმპერიას მხოლოდ ოჯახი თუ ააშენებდა. 1770 წელს 26 წლის ასაკში მას ცოლად მოჰყავს 17 წლის გუტლე შნაპერი, რომელიც მდიდარი ოჯახიდან იყო. ამ ქორწინებით კარგი ფინანსური მოგება ნახა და საკუთარი დანაზოგის დამატებით მალევე გახსნა პირველი ბანკიც. გუტლემ მას 10 შვილი, 5 გოგო და 5 ბიჭი გაუჩინა. მომავალში მაიერმა როგორც მაშინ იყო მიღებული ბიზნესი ერთ შვილს კი არ გადასცა, არამედ 5-ვე ვაჟს, რაც გენიალური სვლა აღმოჩნდა. როგორც მიხვდით, გოგონებს ბიზნესში ჩართვა არ შეეძლოთ. ერთი მარტივი მიზეზის გამო. მაიერს უნდოდა რომ მთელი ფული ოჯახში დარჩენილიყო და ის არავისთვის არ გაეყო. შესაბამისად, არანაირ მემკვიდრეობაზე საუბარიც კი არ მიდიოდა. როგორც კი ქალიშვილები აღწევდნენ იმ ასაკს, როდესაც დაოჯახება შეეძლოთ, მამა ფინანსურ დახმარებას უწყვეტდა, რათა ისინი ვალდებული ყოფილიყვნენ ეპოვათ ვინმე, ვინც მათ ცხოვრებას უზრუნველყოფდა. რადგან ბავშვობიდან სიმდიდრეს იყვნენ მიჩვეული, თამასაც მაღალი ჰქონდათ. ოჯახის ჩაკეტილობის გამო გოგონების ქორწინებაში არაერთი ინცესტის ფაქტიც დასტურდება. თუმცა აქ უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ინცესტი თანამედროვე გაგებიდან გამომდინარეა და მაშინ ეს მიღებულ პრაქტიკად ითვლებოდა. საუბარი მაქვს იმაზე, რომ ქორწინება ხდებოდა დეიდაშვილებს, ბიძაშვილებსა და ახლო ნათესავებს შორის. რისი მიზანიც ოჯახში ფულის, ბიზნესისა და გავლენის შენარჩუნება იყო. საუკუნის ბოლოს საფრანგეთში რევოლუციაა. მონარქების გავლენა მცირდება. ამით უკმაყოფილო არიან მეზობელი სახელმწიფოები, რადგან გონიათ, რომ ეს მუხტი მათთანაც გადავიდოდა და იწყება კონფლიქტი, რომელიც ცნობილია როგორც პირველი კოალიციის ომი. კონფლიქტი რევოლუციურ საფრანგეთსა და ევროპის მონარქიულ სახელმწიფოებს შორის, რომლებიც ცდილობდნენ რევოლუციური იდეების გავრცელების შეჩერებას და საფრანგეთის ძველი რეჟიმის აღდგენას. საფრანგეთი ამ ომს მოიგებს და კარს მიადგება ფრანკფურტს. ვილჰემ მეცხრეს თავაზობენ, რომ შეუერთდეს საფრანგეთს, რაზეც ის უარს აცხადებს, რადგან იქამდე მან უკვე თანხა ასესხა ინგლისს, პრუსიასა და ავსტრიას და თუ ის საფრანგეთის მხარეს გადავიდოდა, ვალს უკან აღარავინ დაუბრუნებდა. შესაბამისად, მას მხოლოდ ერთი გზა ჰქონდა, გაქცეულიყო ინგლისში და ასეც მოიქცა. თავისი ფინანსების განმკარგვალად კი მაიერი დატოვა. მან კარგად გაართვა დაკისრებულ საქმეს თავი, პარალელურად ზრდიდა საკუთარ კაპიტალსაც. ხელი მიჰყო კონტრაბანდასაც. ძმის ნატანის დახმარებით ოქრო გადაჰქონდა ლა-მანშის გავლით. ყიდულობდა ინგლისში და ყიდდა საფრანგეთში, ბრიტანული სავალო ვექსელებით. ეს სისტემა ასე მუშაობდა. იმ პერიოდში დიდი რაოდენობის ოქროს ფიზიკურად ტარება ძალიან საშიში იყო. ამიტომ ხშირად იყენებდნენ ვექსელებს, ანუ ქაღალდს, რომელიც ადასტურებდა, რომ კონკრეტულ ადამიანს ან ბანკს ეკუთვნოდა გარკვეული თანხა. მაგალითად, მაიერი ლონდონში ყიდულობდა ბრიტანულ სახელმწიფო ვექსელებს, ან იღებდა ფულს მთავრობისგან. შემდეგ მისი ძმა სხვა ქვეყანაში ანახდებდა ამ ვექსელებს, ცვლიდა ოქროზე ან ადგილობრივ ფულზე. ანუ ქაღალდი მოძრაობდა უფრო სწრაფად და უსაფრთხოდ, ვიდრე თავად ოქრო. ამასობაში საფრანგეთის მმართველობაში მოდის ნაპოლეონი, რომელმაც გასცა განკარგულება, რომლის მიხედვითაც ახალ ტერიტორიაზე მოსახლეებს უფლება ჰქონდათ ძველი ვალი აღარ დაებრუნებინათ ბანკირებისთვის. როტშილდიც და ვილჰემიც გაკოტრების პირას მივიდნენ. ოღონდ, ამ დროს ვილჰემი უკვე ეჭვობს, რომ როტშილდი ფრანგებს შეეკრა, რადგან გარშემო ყველა იმაზე საუბრობდა, რომ ის აფინანსებდა არა მხოლოდ ნაპოლეონის მოწინააღმდეგეებს, არამედ მათსაც. ამ მოსაზრებას ისიც ამყარებდა, რომ უფროსი მემკვიდრე, ჯეიმს როტშილდი საცხოვრებლად გადავიდა საფრანგეთში და საქმიანობა დაიწყო ოჯახური კომპანიის სახელით. ისე საფრანგეთისკენ გადასვლა ალბათ უცნაური არც უნდა ყოფილიყო, რადგან ის ადგილი, სადაც როტშილდები ცხოვრობდნენ, საფრანგეთის მიერ იყო ოკუპირებული და რა თქმა უნდა, მაიერი იზრუნებდა საკუთარი თავისა და ოჯახის უსაფრთხოებაზე. ფონი ასეთი იყო. მე-19 საუკუნის დასაწყისში ევროპა მუდმივ კრიზისში, ომებსა და რევოლუციებში იყო. სახელმწიფოები იშლებოდა, მეფეები ძალაუფლებას კარგავდნენ, არმიებს ფინანსურად უჭირდათ და ამ მომენტში როტშილდები ქმნიან სისტემას, რომელიც ფაქტობრივად იქამდე არავის არ ჰქონდა. 1812 წელს 68 წლის ასაკში მაიერი გარდაიცვლება. რის შემდეგაც ერთი ვაჟი რჩება ფრანკფურტში, მეორე მიდის ვენაში, მესამე ნაპოლში, მეოთხე პარიზში და ყველაზე ამბიციური ნატან როტშილდი გადადის ლონდონში. თამაში ახალ სახეს იღებს. სხვათა შორის გარდაცვალებამდე მაიერმა ფრანკფურტში მნიშვნელოვან შეთანხმებას მიაღწია. მან თანასწორი უფლებები მოიპოვა ებრაელთათვის. იმ პირობით, რომ ისინი ყოველწლიურად გადაიხდიდნენ დაკისრებულ თანხას, რომლის უდიდეს ნაწილსაც თავად მაიერი იხდიდა.
სანამ ქვეყნის მმართველები ერთმანეთს წერილებით ეკონტაქტებოდნენ, რომელთა გადატანას კვირები უნდებოდნენ, როთშილდებმა შექმნეს საკუთარი სისტემა. მათ ხომ უკვე ჰქონდათ ოქროს გადატანისთვის საკუთარი ქსელი, რომელშიც ბევრი ადამიანი ჰყავდათ ჩართული. ხოდა გადაწყვიტეს ამ ქსელის სხვაგვარად გამოყენებაც. დაიწყეს ინფორმაციის გადატანაც. მათ ხალხს ინფორმაცია საზღვრებზე იმაზე სწრაფად გადაჰქონდათ, ვიდრე ამას ოფიციალური სახელმწიფოები ახერხებდნენ. და მე-19 საუკუნეში ინფორმაციის ფლობა უკვე ძალაუფლების ქონას ნიშნავდა. ისინი სხვებზე ადრე იგებდნენ ომებში გამარჯვების ამბებს, ბაზრების კრახებისა და კრიზისების, პოლიტიკური გადატრიალებების შესახებ. როცა ეს სიახლეების ხვებამდე აღწევდა, როთშილდები უკვე ერთი ნაბიჯით წინ იყვნენ და კარგ მოგებასაც ნახულობდნენ. ამის შემდეგ ნატანმა ინგლისის შესთავაზე საკუთარი მომსახურება და როთშილდების კომპანიამ მიიღო ექსკლუზიური კონტრაქტი ბრიტანული ფულის გადაზიდვის. და ამით ოჯახის ბანკი გახდა ლიდერი მთელს ევროპაში. მათი სიძლიერის გასაღები იყო ის, რომ ისინი ენდობოდნენ მხოლოდ ერთმანეთს, ანუ ოჯახის წევრებს. არსებობს მოსაზრება, რომ დინასტიაში არსებობდა მკაცრი წესები. ბიზნესის წარმოება მხოლოდ ერთმანეთში, ქორწინება მდიდარ ებრაულ ოჯახებთან, ან უკეთეს შემთხვევაში ახლო ნათესავებთან. და მესამე წესი იყო ის, რომ ინფორმაციას არ უნდა დაეტოვებინა ოჯახის საზღვრები. სწორედ ოჯახის ასეთი ჩაკეტილობა მომავალში გახდება ათეულობით შეთქმულების თეორიის საწყისი, რადგან ადამიანებს ყოველთვის უჭირდათ იმის წარმოდგენა, თუ როგორ შეიძლებოდა ყოფილიყო ერთი ოჯახი ასეთი ორგანიზებული და მდიდარი. 1800-იანი წლების დასაწყისში როთშილდები უკვე ფულს შესხულობდნენ მეფეებს, აფინანსებდნენ სახელმწიფოებს და ხდებოდნენ ისეთი ადამიანები, რომლებსაც მონარქებიც კი მიმართავდნენ. თუმცა მთავარი ეპიზოდი მათი გავლენის აღმავლობის მოხდა 1815 წლის ბრძოლის შემდეგ. ბრძოლის რომლის შესახებ 200 წლის შემდეგაც კი დადის ლეგენდები. საუბარი მაქვს 1815 წლის 18 ივნისზე, ვატერლოოს ბრძოლაზე. სწორედ იქ განიცადა ნაპოლეონის ჯარმა საბოლოო მარცხი. ევროპისთვის ეს მთელი ეპოქის დასასრული იყო, თუმცა როთშილდებისთვის ასაფრენი ბილიკი. ამ ისტორიის ცენტრში ექცევა ნატან როთშილდი, ლონდონში რომელიც გაემგზავრა. ის მარტივად გაერკვა სიტუაციაში და მიხვდა როგორ მუშაობდა ბრიტანული ფინანსური სამყარო. ნაპოლეონის წინააღმდეგ ბრძოლაში ბრიტანეთს დიდი თანხები ესაჭიროებოდა. იარაღისთვის, ჯარისთვის და მოკავშირეებისთვის ოქროს მიწოდებისთვის. ამისთვის კი როთშილდები იდეალურ შუამავლებს წარმოადგენდნენ, რადგან მათ უკვე ჰქონდათ კურიერების საკუთარი სისტემა, თავიანთი ადამიანები სხვადასხვა ქვეყანაში და რაც მთავარია, მუშაობდნენ იმ ტემპში, როგორშიც სხვა ვერავინ იმუშავებდა. ისტორიკოსთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ბრიტანეთის გამარჯვება ვატერლოოსთან ნატან როთშილდმა იმაზე ადრე გაიგო, ვიდრე ამას ოფიციალური მმართველები გაიგებდნენ. სწორედ ამის გარშემო ტრიალებს შეთქმულების ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი თეორიაც. ლეგენდის თანახმად, ნატანმა პირველმა გაიგო ნაპოლეონის დამარცხების შესახებ ინფორმაცია. ჩავიდა ლონდონის საფონდო ბირჟაზე და დემონსტრაციულად დაიწყო ბრიტანეთის სამთავრობო ობლიგაციების გაყიდვა. ადამიანებმა, რომლებმაც ეს დაინახეს, იფიქრეს, რომ თუ როთშილდი ყიდის, ანუ ბრიტანეთი დამარცხდა. დაიწყო პანიკა. აქციები და ობლიგაციები მკვეთრად დაეცა. როთშილდმა კი ფარულად შეისყიდა ისინი ფაქტობრივად კაპიკებში. და როდესაც ოფიციალურად ცნობილი გახდა ის, რომ ბრიტანეთმა მოიგო და ბაზარი მკვეთრად გაიზარდა, ოჯახმა უდიდესი ქონება გამოიმუშავა. ეს ისტორია 10 წლეულების განმავლობაში ვრცელდებოდა იმის დასტურად, რომ როთშილდებს შეეძლოთ მთელი ეკონომიკის მართვა. თუმცა ჩვენ გვაინტერესებს ფაქტები და არა ლეგენდები. ისტორიკოსთა ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს ისტორია გაზვიადებულია და ზოგიერთი დეტალი მრავალი წლის შემდეგ არის მასში დამატებული. ფაქტი ერთია, ნაპოლეონის ომის შემდეგ როთშილდების გავლენა ევროპაში დაუჯერებლად სწრაფად გაიზარდა. მათმა ბანკმა დაიწყო სახელმწიფოების დაფინანსება. მათ აზრს ითვალისწინებდნენ პოლიტიკაში და ოჯახიც იქცა არა უბრალოდ გვარად, არამედ უდიდესი თანხისა და ფარული გავლენის სიმბოლოდ. მე-19 საუკუნეში იწყება ახალი ეპოქა. თუ იქამდე გამდიდრება ომების ხარჯზე ხდებოდა, ახლა სამყარო ინდუსტრიულმა რევოლუციამ მოიცვა. გაჩნდა ქარხნები, მანქანები, ორთქმავლები, მაგრამ იმ ეპოქის მთავარ სიმბოლოდ, რა თქმა უნდა, მაინც რკინიგზა რჩება. ახლა მატარებელი ჩვეულებრივ ტრანსპორტად ითვლება, თუმცა მაშინ რკინიგზა რაღაც წარმოუდგენელ ფენომენად ითვლებოდა. არადა, როკფელერების ეპიზოდი თუ ნახეთ, გეცოდინებათ, რომ ის, ვინც აკონტროლებდა რკინიგზას, აკონტროლებდა ვაჭრობასაც, ტემპსაც, ჯარსაც და ზოგადად ეკონომიკასაც. არ გაგიკვირდებათ და ამას როთშილდები სხვებზე ადრე მიხვდნენ. სანამ სხვა ბანკირებს ეშინოდა დიდი ინვესტიციების საეჭვო პროექტებში ჩადების, როთშილდები აქტიურად აფინანსებდნენ მშენებლობას მთელი ევროპის მასშტაბით. საფრანგეთში, ავსტრიასა და გერმანიაში. ისე, როდესაც როთშილდებს ვახსენებთ, გონია რომ მათი ისტორია სადღაც შორს იყო, თუნდაც წეღან ჩამოთვლილ ქვეყნებში. ლონდონში, პარიზში, ავსტრიულ სასახლეებსა თუ ევროპულ ბანკებში.
თუმცა ისინი იმაზე უფრო ახლოს იყვნენ, ვიდრე შეიძლება გეგონოთ. მათმა გავლენამ ჩვენამდეც ჩამოაღწია და ის დაკავშირებული იყო ჩვენთვის კარგად ნაცნობ თემასთან ნავთობთან. მე-19 საუკუნის მეორე ნახევარში იწყება ინდუსტრიული რევოლუცია და ქარხნებს, ორთქმავლებსა და რკინიგზებს სჭირდებათ დიდი რაოდენობით ნავთობი. შესაბამისად, მთავარი სიმდიდრე მაშინ, ახლაც სწორედ ის ხდება. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც ბაქოში დაიწყება ნამდვილი ნავთობის ბუმი. თუ არ იცოდით, მე-19 საუკუნის ბოლოსთვის ბაქო მსოფლიოს ერთ-ერთი მთავარი ნავთობის ცენტრი იყო და სწორედ აქ მივიდნენ ევროპის უმდიდრესი ფინანსური მოთამაშეებიც, მათ შორის როტშილდები. ოჯახი აქაც დიდი ინვესტიციებით გამოირჩეოდა როგორც მოპოვების, ისევე ტრანსპორტირების კუთხით. და აქ ჩნდება პრობლემა. კი, საწვავს იპოვებდნენ ბაქოში, თუმცა საჭირო იყო მისი ევროპაში გადატანა და სწორედ ამ დროს ხდება საქართველოს სტრატეგიულად მნიშვნელოვანი ობიექტი. თბილისისა და ბათუმის გავლით მათ გზა ეხსნებოდათ შავ ზღვაზე. როტშილდებმა დააფინანსეს ნავთობის კავკასიით გადატანის პროექტი და ბაქო-თბილისი-ბათუმის სარკინიგზო გზა იქცა რეგიონში ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მარშრუტად. ამით მიხვდებოდით, რამდენად ყველაფერს მოედო მათი საცეცები. სხვათა შორის ბაქოს ნავთობზე უდიდესი კონკურენცია იყო და როტშილდებმა ისეთი გიგანტი დაამარცხეს ამ ბრძოლაში, როგორიც არის მაგალითად ნობელის ოჯახი. 1875 წელს ხდება მე-19 საუკუნის ერთ-ერთი ყველაზე გახმაურებული გარიგება, რომლის ეპიცენტრშიც რა თქმა უნდა ისევ როტშილდები არიან. ამ დროს სუეცის არხი უკვე დედამიწის ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს ობიექტად ითვლებოდა. ის ხმელთაშუა ზღვას წითელ ზღვასთან აკავშირებდა, რაც ევროპიდან აზიამდე გზას ათასობით კილომეტრით ამცირებდა. ბრიტანეთის იმპერიისთვის ის ფაქტობრივად ინდოეთისკენ, ბრიტანეთის ყველაზე მნიშვნელოვანი კოლონიისკენ მიმავალ გზას წარმოადგენდა. თუმცა გაჩნდა ერთი პრობლემა. ეგვიპტე, რომელსაც არხის აქციების უმრავლესობა ეკუთვნოდა, გაკოტრების პირას იყო. ეგვიპტის მმართველი ისლამ ფაშა სასწრაფოდ ეძებდა ფულს, რის გამოც გადაწყვიტა სუეცის არხში თავისი წილის გაყიდვა. აქ ბრიტანეთი მიხვდა, რომ თუ აქციებს საფრანგეთი იყიდდა, ისინი დაკარგავდნენ კონტროლს უმნიშვნელოვანეს სავაჭრო გზაზე. მაგრამ ამასთან მათ არ გააჩნდათ იმხელა ფული, რომ თავად შეეწყიდათ აქციები. და მესია დევლინებიან როტშილდები, რომელთა ბანკიც დაუყოვნებლივ აწვდის ბრიტანეთის მთავრობას დაახლოებით 4 მილიონ ფუნტს. იმ დროისთვის კოლოსალურ თანხას. ამის შემდეგ ცხადია გაძლიერდა საუბარი როტშილდების გარშემო არსებულ უხილავ ფინანსურ ძალაზე. უდიდეს სიმდიდრესთან ერთად ოჯახი მოიცვა შიშმაც. ადამიანებს სულ უფრო უჭირდათ იმის გააზრება, თუ რამდენად გავლენიანი გახდნენ როტშილდები. თანაც ისეთ პერიოდში, როდესაც გარშემო რევოლუციები, ომები და კრიზისები იყო. ეკონომიკები იშლებოდა და ადამიანები იწყებდნენ დამნაშავის ძებნას, მათ ვინც გულისებს მიღმა იდგა. ამ დროს გაჩნდა ათეულობით შეთქმულების თეორია. ნაწილი მიიჩნევდა იმას, რომ ისინი აკონტროლებდნენ ევროპულ მონარქებს, ხოლო ნაწილი იმას, რომ ისინი აკონტროლებდნენ მსოფლიო ბანკებს. ზოგი კი იმას, რომ როტშილდების გარეშე ვერ მოხდებოდა ვერც ერთი დიდი ომი. და რაც უფრო იზრდებოდა ოჯახის გავლენა, მით უფრო ხმამაღალი ხდებოდა მათზე მოსაზრებებიც. აქ ისიც უნდა გავითვალისწინოთ, რომ თეორიები მხოლოდ სიმდიდრის გამო კი არა, ანტისემიტიზმის გამოც ჩნდებოდა, რომელიც მე-19-20 საუკუნეებში ევროპაში ძალიან ძლიერი იყო. შესაბამისად, არც არის გასაკვირი, რომ ებრაული ოჯახი წარმოუდგენელი სიმდიდრით, კავშირებითა და გავლენით შიშისა და პროპაგანდის იდეალურ სამიზნედ იქცა. თანაც კრიზისის დროს, მაშინ როდესაც ვინმესთვის ხელი უნდა შეეწმინდათ. ამის გამო როტშილდი უბრალოდ გვარს კი არა, საიდუმლო ძალაუფლების სიმბოლოდ გადაიქცა. მომავალში როტშილდების დინასტიამ დაიწყო ღვინის ბრენდების შეძენა და დღეს ისინი ფლობენ მსოფლიოში ყველაზე ცნობილ ღვინის ბრენდებს. ეს ღვინოები ახლა ფუფუნების სიმბოლოა. გარდა ამისა, როტშილდები აშენებდნენ უზარმაზარ სასახლეებს, აგროვებდნენ ხელოვნების ნიმუშებს, აფინანსებდნენ მუზეუმებს და იქცნენ ევროპული ელიტის ცხოვრების განუყოფელ ნაწილად. მათი კოლექციები სამეფო ოჯახების კოლექციებსაც კი უსწრებდა და უსწრებს. მე-19 საუკუნის ბოლოს ედმონდ როტშილდი აფინანსებდა ებრაულ სოფლებსა და დასახლებებს პალესტინაში, რის გამოც მას ისრაელის დამფუძნებელ ბარონსაც კი ეძახდნენ. მოდით მივუყვეთ ძირითად შეთქმულების თეორიებს, რომლებიც დღემდე უკავშირდება როტშილდების დინასტიას. ვინც მოიგებს, იმისკენ ვარ. ადამიანებს ჯეროდათ, რომ როტშილდები აფინანსებდნენ ომებს, თანაც ორივე მხრიდან, რათა თანხა ეშოვათ გამარჯვებულისგან დამოუკიდებლად. ეს აზრი ნაპოლეონის ომების შემდეგ უფრო გაძლიერდა მე-20 საუკუნის გლობალური კონფლიქტების დროს. თუმცა ისტორიულად არ არსებობს რაიმე დამადასტურებელი საბუთი იმისა, რომ ოჯახი მოგების ნახვის მიზნით ქმნიდა ომებს. მეორე თეორია ცენტრალურ ბანკებს უკავშირდება. მიიჩნევა, რომ როტშილდები აკონტროლებდნენ მსოფლიოს უდიდეს ბანკებს და გავლენაც კი მოახდინეს ამერიკის შეერთებული შტატების ფედერალური სარეზერვო სისტემის შექმნაზე. ეს თეორია განსაკუთრებით პოპულარული გახდა მე-20 საუკუნეში.
როდესაც ადამიანებმა დაიწყეს შიში, რომ ბანკების უზარმაზარი გავლენა არ გადასულიყო გლობალურ ეკონომიკაზე. ამ თეორიის მომხრეებს მიაჩნიათ, რომ მსოფლიო კრიზისები, ინფლაცია და ფინანსური კოლაფსები ვიღაცის განზრახ ჩარევით ხორციელდება, ძირითადად როთშილდების. კიდევ ერთი გავრცელებული თეორია არის პოლიტიკის ეგრეთ წოდებული ფარული კონტროლი. იმის გამო, რომ ოჯახი ურთიერთობდა მეფეებთან, პრემიერ-მინისტრებთან და ევროპის ელიტასთან, ბევრმა დაიწყო იმის დაჯერება, რომ რეალური ძალაუფლება არა პრეზიდენტებს, არამედ მდიდარ ფინანსურ დინასტიებს ეკუთვნით. ეს იდეა გახდა უზარმაზარი შეთქმულების კულტურის ნაწილი. იმის, რომ არსებობენ საიდუმლო საზოგადოებები, დახურული ელიტები, მსოფლიო მთავრობა. აქაც ეპიცენტრში ყოველთვის ჩნდება ერთი გვარი, როთშილდი. მაგრამ ყველაზე საინტერესო სხვა რამ არის. ყველა ჭორის, ომისა და გასული საუკუნეების მიუხედავად, როთშილდების სახელი ადამიანებში მაინც იწვევს თითქმის რაღაც მისტიკურ რეაქციას. და შესაძლოა, სწორედ ეს ხდის მათ კაცობრიობის ისტორიაში ერთ-ერთ ყველაზე იდუმალ ოჯახად. შეიძლება როთშილდები არ მართავენ მსოფლიოს ისე, როგორც ამას ინტერნეტში ხშირად ამბობენ. შეიძლება მათი გავლენის ნაწილი გაზვიადებულია, მაგრამ ერთი ფაქტი ჭეშმარიტია. ცოტა ოჯახმა თუ შეძლო ისტორიაში ისეთი გავლენის დატოვება, როგორიც როთშილდებმა. მათ დააფინანსეს სახელმწიფოები, რკინიგზები, ნავთობი, ომები და პროექტები, რომლებაც თანამედროვე მსოფლიოს შეცვალა. მათი ფული გადიოდა ევროპის სასახლეებში, ბანკებში და იმ გზებზე, რომლებზეც დღესაც დავდივართ. და ყველაზე საინტერესო კითხვა დღემდე უცვლელია. ისინი უბრალოდ გენიალური ბანკირები იყვნენ თუ ოჯახი, რომელმაც მსოფლიო კულისებიდან შეცვალა. მადლობა, ვინც ვიდეოს ბოლომდე უყურეთ. ტრადიციულად უნდა გთხოვოთ, რომ გამომიწეროთ, დაალაიქოთ ვიდეო და დამიტოვოთ რაიმე სახის კომენტარი, იმიტომ რომ ეს ყველაზე მეტად მეხმარება. დროებით.